შედი კაცო. გამოდი აქ კაცი. მაცალე, მაცალე, მაცალე. ბაქო. ბოდიში გაიყვანეს. გაიყვანეს. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო, მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო, ეს არის ბინა ნომერი 18, ჩვენ ამ გადაცემის წამყვანები ლევანიკა გოგორელიანი და კოტიკო თოლორაია. ნინიც არ დაგვავიწყდეს, არც არ დაგვავიწყდეს, ნინია, დაგვავიწყდა. ნინი გოგიჭარიშვილი, DJ ნინი, ვი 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 პა. კარგი, ბახ, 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 რა და რა, ყველაზე პირველი თემა რა არის? მსოფლიო ჩემპიონატზე ვილაპარაკოთ, რომელიც დასრულდა და თურქული სერიალები თავისუფალია. შეგიძლია გადავეხო. ბრავო! მოკლედ, გერმანელებმა კიდევ ერთხელ დაამტკიცეს ჩემო ფაქო, რომ ესე იგი პორნოგრაფია მაგათი მოგონილია, მაგათ პორნოგრაფია გერმანელ მშვენიერ ნინი, შენ მოკლედ ნინიც აქ მაგალითად ესპანეთს ხო გულშემატკივრობდა და აა მერე ბრაზილია და არ იყო ეგრე. და ბოლოს გააცნო მესი ანუ ვიღაცას უყავს რა მოკლედ არა ეს გოგოები ახლა ამასაც კიდე კაი ანუ რა დროს არ იყო პელე მკვდარი თორე რას იტრიალებდა საფლავში მაგ დროს? გაუსწორდათ ახლა ბრაზილიის გულშემატკივრი ბრაზილიის გულშემატკივრი და ეს სიამოვნება და მის ბიკინი ყავს უკვე. ხო. მის ბიკინი 2014. მის ბიკინი 2014. ამ მის ბიკინი მარტო მის ბიკინი კი არ გახდა, ასევე გახდა მის ლ. რატო გახდა მის ლ? ამას ცოტა ხანში ვნახავთ, ცოტა აი უკვე ვნახავთ. აბა ნახეთ. რატო გახდა მის ბიკინი მის ლ? ანუ როდესაც მოდელი ხარ, ყველაზე მნიშვნელოვანი არის იცოდე სად როგორ უნდა გამოხვიდე. მართალია. აი მე მაგრამ აი მის ხო ანუ უნდა იცოდე ყველაზე. და მის ლ ხო გახდა? ამაზე რუსკა მაყაშვილი არის გაგიჟებული როგორ მაჯობაო? გაცოფდა, გაცოფდა რუსკა, რომ მე როგორ მაჯობამ თვითონ უნდოდა გაიგე და არ ჩაუწყევეც, ამან გადაუჯობა. რუსკა შენ არ გაცოფდე და ამასობაში კი გეტყვი Georgian Dream Studio present! პამ პანამ პანამ პამ პანამ პამ პანამ პამ. ჩვენი სტუმრებიც ნელ-ნელა მოგვიახლოვდებიან. დღეს მოკლედ პატივცემულო სტუმრებო და ტელემაყურებლებო, საკმაოდ საინტერესო სტუმრები გვყავს ჩვენი მამა ქალაქიდან. აქედან გამომდინარე, მივესალმოთ, დღეს დიდი მამაქალაქობა იქნება ჩვენთან მივესალმოთ სალომე ბაკურაძე და ჯგუფი სეიშენი. ფუთათურებო, როგორ გამარჯობა, ჩემი დაია. მე ხო? როგორ ხარ? ჩვენ გენახვევთ. კარგად, კარგად. როგორ ვიქნები? როგორ ხარ? თავად სალომე რატო დამიტოვე? მარტო ვაიმე? ნახეთ ლაკარტკა? არ ვიცოდი ქართულად რა ხო, არც მე არ ვიცი და. არა, ლაკარტკა ქვია. ლაკარტკა. ლაკარტკა ლაკარტკა. ქუთაისურად ლაკარტკა. და ვიწოთ ქუთაისურად ბაზარი, ისე ისე რა გვინდა? აბა შენ პროსტა გველაპარაკე ხანდახან რომ ყილვარ ევიკიდო. მომეცი ქახალთი მომეცი. ქახალთი მომეცი. აი ჯერ შეიკუნცა. დაანებე თავი რა გინდა? არა, არა ბიჭო, ნუ გაგიჟდები ხოლმე ხალხის დანახვა. რა დაგემართა? არა, მომინდა რაღაცა რა ვიცი. დაანებე თავი არა ბიჭო, ველაპარაკე ხალხი რა ხარ დამია, რა ხარ დამია. ეგი ვიდა. დღეს გვაქვს იმენა ჩვენებური იმერული გენაცვალე, არა. მე ვეწყოთ. ნახე ხო შენი ანები. კი, გასო მიწა, წყალი, რა, რა ხდება იქ ქუთაისში, ა? ხუთიანზეა ყველაფერი ესე. ხო, კიდე ხუთიანზეა იქ ყველაფერი. მოკლედ, სალომე, შენ იმდენჯერ გვყავდი, მოკლედ მოწვეული GDS-ზე ზოგადად სტუმრად, რომ ბოლოს ჩვენ პროდიუსერ გაყევი ცოლად, ხო? ჩვენი განაჩენი პროდიუსერ ლაშა ბასტაძეს მოვიკითხავ, სადაც აქ არის ეხლა ჩართული არის, მუშაობს. სეიშენი. სეიშენი ეგ სად არიან დანარჩენი? თბილისში თორე ქუთაისში წატი შენი. სად არიან დანარჩენი სეიშენი? იმდენი ვიძახე, წადი შენი, ერთი გავუშვი. ხო. წადი შენი, იმდენი ეძახეთ, რომ ერთი წავიდა. ამერიკაში გადავიდა სასწავლებლად. ხო, ბაბუ ზაზა იქით არის, რა ქვია, ამერიკაში არ არის. ჩამოვა დიდხანს. ხო იცი მოეწყოს ბაზარი რა არის, იცი? საბერძნეთში რო წავლენ ხო აზე ხარ რა და ხო ჩავლენ და ერთი თვის მერე რო დარეკა 50 ევროს რო გამოაგზავნიე და იქედან ხო დაისარვეულებია რა შვებიო ბიჭო მაგ როგორ ახმე ვეწყვესი. ანუ და ძინავს მას ბაზარში. ბაზარში ძინავს. ყუთზეა წამოწოლილი. რას მირტყა? კაი არის, მაგარი იქნება. ალბათ როგორ აქცენტით ლაპარაკობს? ვინ? What is your name? Simon. My name is Zaza. არა, good boy. ხო იცი. ხელი აქვს ესე რაც აი, ზაზა იქ წავიდა, ჯიმი სად არის? ჩემი აქეც. აქეთ ხო, გავიგე ბიზნესებში გადავარდნი ვარ რაღაცა. თავისი იდეები აქვს, თავის ბიზნესები აქვს. ხო, თქვენ თუ ვარსკვლავი არ გაგიხსნეს? ჩემი ლამაზი გოგო, რამდენი ხანია იქ დგას და არ მიაქციეთ ყურადღებას. არა, იქ სკამი აქვს თუ უნდა დაჯდები რა. კი, როგორც იქ. თქვენ თუ ვარსკვლავი არ გაგიხსნეს, არა უშავს. სახეს გაუხსნია და თქვენც იგულისხმებით. ბაზარი არა. პასტატიურად იღებთ სახეს სიმღერა. ისე ანუ ჯგუფი ისე შენი არ დაიშალა. არა, არ დაიშალა. ცოცხალი თავით არ. ვაფშე არ გეტყვა. ცოცხალი თავით. არა, ასე უფრო კომფორტულია. ასე უფრო კომფორტულია. ფული მეტი ხდება. ხო, ფული მეტი ხდება და ის დროს ეგრე. სვალება არის ოთხი კაცი შეიკარი, მერე იმას გეგზის. ჯერ ეს ერთი ყველგან ხო ვაგვიანებდით, სადაც ოთხ წამყვანს, მაგრამ მე რომ მივხვდით. ყველგან ხო ვაგვიანებდით, სადაც მივდიოდით რა. სანამ გამოვიკაზმობოდით და სანამ შევიკრიბებოდით. ყავა ჩამოვარიგებ. სანამ ჯიმი ჩამოგვილაგებდა ამას, მანამდე. ჯიმის მოვიკითხავ, ჩემ ძმას, სუპერ ადამიანი არის. აქედან ბაბუსას ამერიკაში როა სადაც. მაგრამ რამდენი ხანია, რამდენი წლის ჯგუფი ხარ, რამდენი ხანია? ჩვენ 17 წლის ჯგუფი. ლენინი რო გარდაიცვალა იმის მერე. 17. აა 96. თქვენი სახელობის წყარო არის რა. კი, ბაღდათში არის, სტეიშენი. წყარო არა, მაგრამ სალონი კი. სალონი არის? სალონი სალონი სვესკად ქუთაისში, თან ქუთაისში. რა მართლა სეიშენი ქვია? აბა. ეგ არის. დაჟე აიღეს ჩვენგან ექსკლუზივი. კაი თამაში მაქვს მოფიქრებული თქვენთვის. გამოუშვ. ა? ამით? ამით არა. აბა რით? მიდი ბიჭო, მიდი დაბზრიალდი. მე დაბზრიალდი. ჯერ სალომეს უნდა ვათამაშოთ, ჯერ სალომეს უნდა ჯადოქრობა არ მომიწყოთ ახლა, როგორც ჩვევი. ფეხბურთს კარგად თამაშობ. საშიში აი ისეთი არაფერი არის. კარგად თამაშობ. არ დამღუპოთ არ დამღუპავ ეხლა. წვეტავს, მაგრამ წვეტავს ხო გაგიგია? უყურებდი მსოფლიო ჩემპიონატს. რა თქმა უნდა. გერმანია, ბრაზილიამ გამოვაუწიათ. ტელემაყურებლებო. გერმანია, ბრაზილიამ ძვირფასო სტუმრებო, მორჩით ერთი წამი ფეხბურთზე საუბარს. ახლა უნდა შევამოწმოთ რამდენად ნაღდი ქუთაისელია სალომე ბაკურაძე. ადრე ჩემ ბავშვობაში ბაღდათში რო ჩავდიოდით, ასე ბენდენას მოვიხვედით ხოლმე, დასველე მანამდე დასველე დავტრიალდებინე. სობელი ბენდენა მინდა. კისერზე. ხო და კისერზე ესე ჩამოვიდედით ხოლმე და ხო იცი გოგოებს ესე ვამწარეთ. ხელზეც იყო, კი, შუბლზე ასე და რა. ანუ ქუთაისში ხო ის შენ კოტიკოს ნაყვარებაო ესა. ვინ ნაყვარება? ნაყვარება. ისე მერე შევეჯიბროთ ცოტა ხანში ჩვენ ერთმანეთში იმერულ გამონათქვამებში, ვინ უფრო მეტი იცის. მე მგონი, მე გამოცნობაში შეგეჯიბრებით. გამოცნობაში? კარგი, ბიჭები იტყვიან და შენ გამოიცნო, მაგრამ ქუთაისური. ხო მე ყველაფერს ვიცნობ. ყველაფერს ვითამაშეთ უკვე ეგეც. ყველაფერში მაგარი. სალომე. სალომე, ხო, მობრძანდი ადექი. ესე ადექი და მერე. სველია, ცოტა აქეთ მოვწევ, ხო? საითაც გინდა. აი ასეთ ცოტა. და ექვს გაქნევაზე უნდა ანუ რამდენი შენ უნდა ეცადო რა. არა, 10 გაქნევა გაქვს. 10 გაქნევა. გაქნევა. 6 პერტვა. აბა მე ჯერ ესე ქენი, ესე გაქვს. არა, მოდიხარ ჩაწერიდან, კაროჩე. დარწმუნდი რომ წკაპ დააყოლე, ეგ. წკაპ გააკეთე. ეს ესე გაგდა. ეს ხელზე არ უნდა მქონდეს, ხო მასწავლე, ერთხელ დამეხმარე მარტო. ხო, აბა როგორ? ხელზე არ უნდა მქონდეს, ხო მოხვეული. მოხვეული არა, მარჯვენა ხელი დაიჭირე და მარცხენა გაუშვი და აა რა არის გოგო, მთელი ქუთაისი გუყურებს. ლეწე, ოპა! ერთ დარტყმაში ორი. ოპა! ბრავო! ახლა ერთი ჩაცოცხლი ლეწე გეყვეთ. ბრავო! всё, რასო დავიჯერეთ. всё, მჯერა. всё, მჯერა თან რა მჯერა? ეს იყო არ ვიცი, შენ თავს მე ბჟო. ანუ და ვერ მივხვდი რომ როგორ მექნა და მერე. მუღა, სისხლი, ჯერ, მოიცა. ეს ოტელომ უნდა აიღოს დეზდემონა და ხრჩას შემოტრიალდეს, გამოხედოს ხალხს და თქვას, რა ვქნა ახლა მე? ქუთაისში ისეთი სიცხე იყო, ხეები დასდებდნენ ძაღლებს მომა. ოპა! ისროლე, ისროლე, არა, ჩვენ გასულები, ჩვენ. ეს ყოფილა, ისეთი ქალაქი ხარ თვითონ. ხო. თქვენ სამივე, რომ მანდ არის, არ ვიცი როგორ ვთქვა, რომ ანუ რაღაცა პიკზე არის იუმორის. ანუ ისეთი რაღაცები გამიგია მე, მაგალითად ერთი ისტორია ვიცი, ოტელო და დეზდემონა ას რო უყურებდა მესხიშვილის თეატრში განაბული, იცით ეგ? არა. აბა გამოუშვი. მოკლედ ქუთაისის მესხიშვილის თეატრში მიდის ოტელო და დეზდემონა. და გასუსულია ხალხი, წარმოიდგინე მთავრდება რა. ეს ოტელომ უნდა აიღოს დეზდემონა და ხრჩას შემოტრიალდეს, გამოხედოს ხალხს და თქვას, რა ვქნა ახლა მე? და თან სიჩუმეა ხო, ხვდები რამდენი ხანიც მთავრდება, ყველა უსმენს. აი ბუზის გაფრენის ხმა ისმის და ამან აიღო დახრჩო ესე დეზდემონა შემოტრიალდა იქ სიბნელე რაღაც პუშკა მოანათე სცენით მთელი რა ვქნა ახლა მე თქვა და ვიღაცა ზევიდან წამოდგა და სანამ თბილია. ესე მოსულა, ხო? მოსულა, კი. ეგ მithქვას მე მოკლედ უნდა გვიპირებ. ქუთაისელმა მომიყვა, ეგ მოვკვდი ამაზე სიცილე. ისე მოკვდინ მცინარები ჯერ. მცინარები. ერთი გაჭრილია. მოკვდინ მცინარე. მოკვდინ მცინარე ბოდიში. აბა მიდი თქვი, მიდი. რა ვარიანტები გაქვს? არა, პირველ შეიკუნცხე ეგ ჩვეულებრივი ხო? შეიკუნცხე მოსულა. შეიკუზე, შეიკუნცხე. არა, ამას თუ ვიტყვით, გვერამ გვერაფერს გვარ გვეტყვის. ამას ჩვენ თუ ვიტყვით, გვერამ გვერაფერს გვარ გვეტყვის. ამას ვიტყვით კი ვერავინ არაფერს ვერ გვეტყვის. აბა დავასხაპასხუპე თუ იცი რა არის? დავასხაპასხუპე. ანუ დევიზეპირე. დევიზეპირე, სხაპასხუპე თუ იცი. არ გინდა რა თამაში ხო თამაშ ერთ გარაი რო არის. გარაი არის ქუთაისული სახელი. გარაი გარმოვა. არა, გარაი გარმოვა. გარაი გარმოვა. გარმოიცხოვა, გარმოვა. იგივეა ხო ანუ. ცინტალი, ცინტალი. ცინტალი მაგარია. ცინტალი ბევრმა არ იცის. კატის კნუტი. ფეხბურთი გიყვართ ბიჭებო? კი. ნუ ხო თუ უყურებთ გვიყვართ კიდეც რა. თამაშით? თავ გლიჯავთ ყველა. მართლა? მართლა არა. ეხლა ვთქვი, წვეტავს კარგად, წვეტავს. ნასოკები, იცი? წლევ სასწაულებს ვაკეთებ. ჩვენ გვინდა ერთი თამაში რო შემოგთავაზოთ, რა ცოტა უცნაური ფეხბურთია, მაგრამ ცოტა უცნაური ფეხბურთი არის. ცოტა ძალიან როგორ ძალიან უცნაური. როგორ არის? ტანზე ვარ გახდილი. ბევრი კრემი გვისვია. აა. მომეხმარე. მომეხმარე აიჭრა. აიჭრა. არა, არა. და მაგას ვეჯახებით ერთმანეთს. და ბურთი არ არის. გაიგე, ეგ არის ყველაზე ისეთი. ფეხი უნდა ვითამაშოთ. და ბურთი უნდა იპოვო. ბურთი სადმე უნდა იპოვო. მოკლედ, არაფერი, თამაში არის ესეთი, რომ სტადიონი გაჩნდება აქ რამდენიმე წუთში, რამდენიმე წამში უფრო სწორედ და თვალ ახვეული უნდა ვეთამაშოთ ერთმანეთს გუნდებმა. ორი გუნდი იქნება. სეიშენი და ბინა 18. მე კიდე მე გიმსაჯებთ. შენ იქნები მსაჯი, ხო? და უნდა მოგვეხმაროთ ანუ. მოკლედ, ესე იგი იქ არის უნდა გვიწყოთ თორემ თვალ ვერ დავინახე. აა, თვალახეულები ანუ რა არის, ეს თვალახეულები ვარ, შენ ხარ თან მსაჯი სალომე. ესე იგი შენზე არის ძალიან ბევრი რამე დამოკიდებული. შენ ხარ თან მსაჯი, თან გვეუბნები, აი მაგალითად ბურთთან მივედი, ხო? კოტიკო ახლა წადი მარცხენა მხარეს ან მარჯვენა მხარეს და ესე კარნახობ. აი ლაშან, ლევანი შენ მიუხვე რომ გავუტანოთ ერთმანეთს გოლი. ფეხბურთი კი არა, ეგ არის ბანცალი. ბანცალი დაარქვი, რა თქმა უნდა. ბანცალი, ბანცალ, ბანცალით რომ გავუტან გოლს. კარგი, 3 2 1 სტუდიაში არის ბერძი. მაშაზე პატივცემულო ტელემაყურებლებო, ბინა ნომერ 18-ში საკმაოდ საინტერესო, სახალისო და მეგობრული მატჩის მოწმეები გახდებით რამდენიმე წუთში. ჩვენ ვითამაშებთ ფეხბურთს, რა თქმა უნდა, ჩვენ სტუმრებთან ერთად, ამ შემთხვევაში ქუთაისის ტორპედო და თბილისის დინამო. ქუთაისის ტორპედოს შემადგენლობაში ჯგუფი სეიშენი, ლაშა და ლევანი არიან, ხოლო თბილისში ფაქო და კოშწე არა. ხო მივხვდით რა, აი ესეთი პონტია რა. მოკლედ, ძმებო, ეხლა რაშია საქმე? თამაშის წესები უნდა გითხრათ. ჩვენ ფეხბურთს ვთამაშობთ ოღონდ არასტანდარტულად. ანუ ფეხს ვარტყავთ ბურთს, მაგრამ ვერ ვხედავთ ბურთი სად არის და ერთმანეთს ვერ ვხედავთ, მხოლოდ ხელებით უნდა შევიგრძნოთ. ამისათვის გვაქვს თვალზე ასახვევები, ნახეთ ესე, შავი ასახვევი, აი ფარეთ. ქურდული ფერი. აი აბა რა სხვა რა უფლება გვაქვს. ეიფარეთ ასე, ჩანს რამე, ხედავთ რამე? არა. აი ეხლა რო დარწმუნდეთ რომ ჩაწყობილი არ არის და არ იფიქროთ რომ ჩვენ რამეს ვხედავთ, გავცვალოთ. გავცვალოთ ესენი. არა, სუფთა შალია. აა, სუფთა შალია. მოკლედ, თითოეულ გუნდს ჰყავს თავისი პირადი, ესე იგი, დამხმარე. ამ შემთხვევაში, ხო, მწვრთნელი იქნება სალომე ბაკურაძე, ბიჭების მხარეს, ხოლო ნინი იქნება ჩვენ მხარეს. ანუ, აპლოდისმენტები. რა გევალებათ თქვენ ახლა, როდესაც თქვენი გუნდის წევრებს ბურთი ჩაუვარდებათ ფეხს, უნდა უკარნახოთ, რაც შეიძლება ხმამაღლა და ისე, რა ქვია, ისე უნდა დაალაგოთ სიტუაცია, რომ სწრაფად გაიტანონ მოწინააღმდეგეს კარში ბურთი, გოლი. მოკლედ, ახლა ვთხოვოთ, რომ გოგოებს აქაც ვთქვათ, რომ გვინდოდა რომ ფორმები ქონოდა ტორპედოს და დინამოს, მაგრამ იმდენად ძნელია თვითონ ფორმების მოპოვება, რომ ძალიან რთულია და ესეც თუ გამოსწორდება თან ამის თქმაც გვინდოდა ამით. ანუ ყველა რაღაცა რო არ ჩააყვე არ შეუძლია. სწორია მე. აბა რა, შენ რაც თუ უფრო მეტ ვიტყვი. 100% ხარ ძმაო. ახლა გოგოებს ვთხოვოთ, რომ შეგვიკრან, ესე იგი, თვალები აგვიხვიონ, მოდით. მოდი დავიწყოთ. აბა, კარგად, გადასყვანძეთ. არა, ჩავყვანძე. ყვანძი ბიჭო, ყვანძებიო, ყვანძი ბიჭო, ყვანძებიო, ყვანძი, ყვანძი, ყვანძებიო. ხო არ გიჭერს? არა. მიდი, მიდი, მოუჭირე. წავიდა აპლოდისმენტები ამასობაში გავამხნევოთ ერთმანეთი. სად ხარ, აბა ჩვენ? ეხა ფართო. მე შევიკარი. შეიკარი? აბა წავიდა. ვიკარნახეთ ეხა რომ დავდგეთ პირისპირ. უკვე მოიცა ჯერ სასპენს ხმა არ ყოფილა და დრო არ დაგვინიშნია. ესე იგი, სასპენს ხმაზე ვინიშნავთ დროს. ერთი წამით იმშვიდე. ერთი წამით დაწმარით თითოეული ტაიმი ორი წუთიანი არის. ორი წუთის შემდეგ იცვლება რა თქმა უნდა მხარეები. აი ამას დავიწყებთ. ჯეირანი მითამაშე. და მე გეტყვით ვინ რა გააკეთა. ო, დავაი, წავიდა. კაი, მიდი. ჯეირანი. ყველა მაგაზე. ჯეირანი. ჭაში ჩავარდა ქვა. ესე იგი იწყებს არა, ეს კოტიკო იწყებს. მაგრამ ქვა არსებობდა ამ თამაშში? ხო, რაღაცა. ჩავარდა ქვა, მე ჭაში ჩავარდა. არა, ჩვენ ვიწყებთ. არა, მერე ჩავარდი, რანაირად ჩავარდი. კაი, ერთ წამს ჯერ დროს დავინიშნავთ თაქო და ესე მიაგნო. დაიწყებთ. მოიცადეთ? ორი. ვინიშნავთ. всё. მიდი თაქო ბურთთან ბიჭო, წინ მიდი, წინ. მე უნდა წახვიდე, მიდი, ატყუებ, ატყუებ. მოდი შენ ყოჩაღ, შენ კარი არ გაიტანო, შენი კარია, გამოიტანო. გამოიტანე ბურთი, შენი კარია. ყოჩაღ, კაი ხარ, კაი ხარ. გაიტანე. გაგვიტანე? კი, გაგვიტანე. ბიჭებო, მოდიან, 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 წინ აგერვა, აგერვა. გვერდზე, გვერდზე, ყოჩაღ, რომელი ხარ? გამარჯობა. აა რა ხდება არის? რა ხდება? ეს ჩამხე თამაში, ეს ჩამხე. ბურთი დარჩა. უკან დაიხიე. ბურთი, ბურთი. ცოტა იჩქარეთ, იმიტომ რომ 45 წამი წავიდა, წავიდა. დამთავრება. ჩემს კი ის რა ქვია? ლაშა, შენი კარი. აქ არის ბურთი. აქ არის. რომელი ხარ, რატომ მომყავი? გაიტანე. აუ. გოლი? გავიდა? კი, კი, ორი, გოლი გაგვიტანე. ფაქო, ყოჩაღ, ყოჩაღ გამოიწვია. სად გამოვიწვია? ფაქო. და მიდი. გაგაჭა. რომელი? თქვენთან არის არ გარბანი. სად არის? რომელი ხარ? მოიცა, კარი საით არის ჩვენ? ბურთი სად არის? ჩვენი კარი ეს არის, იმას ბურთი სად არის? თურია, ბურთი არის კარში. აი, ეხა აი კარში არის 2-2. პირველი ტაიმი დასრულდა მეგობრებო. გინდათ წუთს შესვენება. მოიხსნათ. დავიწყე, ვინმე. სამი. სად არის ბურთი? სად არის? მაგარია ხო? ლევან, ჩემსკენ, ჩემსკენ. ჩემსკენ, მოდი გააკეთ! ჩემსკენ! ყოჩაღ აქ არის, წი, გავარდი! დაიწყეთ. ფაქო, შენთან არის! მიდი! ლაშა. ლაშა, ლაშა. მიდი, მართლა წამოდი. გოლი? კი, გოლი? ვინ შენმა გაიტანა? ვინ? მე. თქვენ. აა, აგერ არის ბურთი. კოტიკო, წინ წადი, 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 კაი ხარ. მიდი. მად გიდგანა. ლევან, წინ ხარ, დაუბლოკე. წინ ხარ, წინ ხარ. მიდი, მიდი, იქეთ, შენ მიდი, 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 ახლა დავარტყი. არა, კიდე, კიდე, წინ, წინ. ლაშა, ლევან, ლევან, უკან, შენს უკან ბურთი. მისირე, სადაა ბურთი? ბურთი აქ ბურთი ქაში ჩადექი, ქაში ჩადექი, გირტყავენ. ვაიმე. წამო, ხარ, ხარ, ყოჩაღ, წადი, წინ, აქ გემატავებიან, მიდი, მიდი, წადი, წინ, წინ, ყოჩაღ, ყოჩაღ. ე, კოტიკო, ფაქო, დრო არ დავკარგოთ. ვაიმე, ჩვენთან არიან, გამოიტანე. ყოჩაღ, ლევან, შენსკენ. ყოჩაღ, ბრავო. მე კარში ჩავდები რა. კოტიკო, ბურთი არის ჩვენთან. ბიჭო, მიდი, როგორ ხედავთ ამ? ხარ. ბურთთან ხარ. აქ წამო, მარცხნივ წამო. მე ვარ ბურთთან? ა ბიჭო, გადი, ბიჭო. მიდი, მიდი, არ ყოფილა ჯარიმა. მიდი, იტან! წამო, დაარტყი, დაარტყი. ლევან, იქეთ, იქეთ. რომელი ხარ? ბრავო ბიჭებო! დორბედო! კიდე დაგვრჩა. არა, 13 9 17 წამიღა დაგვრჩა. რამდენს ვიგებთ? მიდი ფაქო. იგებთ 4-2-ს. ფაქო. გაიწე, გაიწე. აღარ გაცნი. წავიდა. ფაქო ფლოსტი. ლევან დაუბლოკე. შეთანა. ფაქო, გეღა. მიდი, მიდი, მიდი. დრო დამთავრდა, დრო დამთავრდა. ბრავო, როგორ დამიგრუპე, კოსტა? ხელები. მორჩა დრო. კი, მორჩა დრო და მოვიგეთ? გამარჯვებულია. არის შენი. ჩვენ დავინდა. ერთი გოლით მოგიგეს მაინც სტუმრებს პატივი როგორ? მეც. 3-3 არა. არა, 4-3. 4-3. გახდა? კი. გაიმარჯვა. მახსოვდა მე. ქუთაისის ტორპედო. ტორპედო გაიმარჯვა. ფასი სად? რა რო გეუბნები დაცვას მიხედე რა და. დაცვას კი არ თამაში იცავე. ვითომ ძველი ფეხბურთელი. მოკლედ პატივცემულო ტელემაყურებლებო, ძვირფასო სტუმრებო, ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ჯგუფი სეიშენი და სალომე ბაკურაძე. დიდი მადლობა. გადავიღოთ. დავაი, აბა, ფოტო. ნოდარ დუმბაძის ლექსებზე ვნახოთ ბიჭები როგორ გაურეკვავთ, აბა. ვიტი ჩემზე დიდი მოცურავე ვინ არის ვის ამშვენებს ულვაში გამეჯიბროს სულაში. ნეტავ სად ხარ შენ ძებნაში მოვირბინე ეზო წამო ჩვენთან სახლობანა ვითამაშოთ ეზო. ლალი ლალი ჩემო ლალი. ლაუ ჩემო მანანა. ეს თო ჯინა დედა შენმა ჩემთან გამოგატანა. მაჭაძე ბინა 18-ში გვინდოდა რომ რაღაცნაირად იმერული ეზო მოგვეწყო, იმიტომ რომ სულ იმერლები გვყავს და ხო, დიდი ქუთაისლები გვყავს სტუმრად. მოკლედ ჩვენს გადაცემის პირველ ნაწილში, რა თქმა უნდა, თქვენ როგორც ნახეთ, ცეიშენი და სალომე ბაკურაძე გვყავდა. ახლა კი ძალიან მაგარი რეპერი, სუპერ მაგარი ადამიანი თავის ძმაკაცთან ერთად მოემართება ჩვენთან. ცოტა ხანში, რა თქმა უნდა, ის კარს მოაზარულებს, მანამდე რის თქმა მინდოდა გია, იცი რომ რა გია? გია, აუ, სულ მავიწყებ დღეს მთელი დღე ისე გაცვია გია ჯაჯანიძეს გამსგავსებ. მიდი გააღე კარი. მაშ ასე ჯერონიმო და მისი ძმა, იგივე ჩვენი ძმა. მოდით მეგობრებო. როგორ ხარ? კარგად, კარგად, მადლობა. რა ვის? გამარჯობა. სად ხარ დაკარგული? რა ვიცი, რა ვიცი. აუ, რა ვიცი, ამერიკაში იყო და დაკარგული იქნება, სად იქნება მე? რა იყო, როდის იყავი? როდის? ნინი გაიცანით? გამარჯობა. გამარჯობათ, სასიამოვნოა. აა, უკვე ქუთაისური ჯდომა მოსულა, უკვე ეტოვა. იმდენი ქუთაისელი ყავდათ, სტუმრად ცოტა ნელა იარეთ რა, რეიდებიან გზაში. არა, რაღაცას ვამუღამებთ ჩვენც. მოგვიგეს ფეხბურთი მოგვიგეს. ტორპედო ხო იცი? აუ, ფეხი გამეჭიმა. მოგვიგეს. ჯერო, მოდი გაგვაცანი შენი მეგობარი, უბრალოდ ტელემაყურებელს გააცანი. ჩემი მეგობარი კაზი ჯაზი. კაზიც და ჯაზიც. ნიჭიერი რეპერია დასავლეთიდან ესეც. ქუთაისი ხო არა, ძმა, ძმა? კი, ჩვენი ენი ხარ. აი, აგაშენა ღმერთმა. აი, აი, მოკლედ. აი, რაღაცა. ამერიკაში იყავი, ხო? კი და მე მიზეზს ავხსნი. არა, პრობლემა არაა, ძმა, არა, მაგ არ მიკითხა. ახსნი, ჩემი ახსნებითა ვარ მოსული. ნუ როგორც ვიცით, ჩვენი ძმა, ქართველი ძმა ამერიკაშია ბერა, კარიერის გასაგრძელებლად. ვიყურებდით იქ? კი, როგორ არა. ძალიან კაი. და ნუ თავისი კეთილინებით, თავისი გუნდის წევრები, მეგობრები, ასე ადგა და წაგვიყვანა ყველა, რისთვისაც მადლობას უხდი იმ ყველაფრისთვის, რაც მე იქ ვნახე, იმ კულტურული შოკისთვის და ასე შემდეგ. ყველაფერი კარგად მიდის, იმაზე მეტად მაგრად, ვიდრე უნდა მიდიოდეს. ამერიკაში თუ საქართველოში? იქეთ, იქეთ, ხო, იქეთ წავა რა. ხო და. მაგრამ რა მაინტერესებს, ცა ჰოლივუდში იყავ, მეორე ნაკადი როდის მიდივარ? ისე ჰოლივუდი ჯობია იქ თუ ჩვენთან ევროპაში? სად უფრო გიჩემია? გააჩნია რა. წახვედი საქართველოდან ამერიკაში, ჩამოხვედი საქართველოში, მაგრამ უკვე ევროპა დაგახვედრათ რა. მადლობ, დიდი მადლობა. გავითვალისწინე. არა. ნამდვილი სახელი რა ქვია? ანზორ ედიშერიძე ჩიხლაძე. მე ვარ იმ თაობის მსხვერპლი, როცა ბაბუის სახელებს არქმევდნენ შვილიშვილებს. რამდენი ხანი იყავი? ორი თვე. ორი თვე, ხო? კი. ო, მაინც თქვენ გვაქვს მაგარი თამაში რა, რაღაცა. აუ, როგორ მეტკინა ფეხი ბიჭო. აი, კაი, ეს ნუ იცი ხოლმე ეს რაღაცეები. თავი გამიტეხეს და მასე არ მივლია და თავჯაღრილი და რა იყო. თავის კვანძი ბიჭო, კვანძებიო. თავის გატეხვაზე შენ თუ კოჭლობ ხოლმე, არ ვიცი. გამომართვი. ეს არის ძალიან საინტერესო თამაშია რა. ერთმანეთს შეეჯიბრებით, ხო? მე ცოტა დიდი თავი მაქვს. დიდი თავი გვაქვს, არა პრობლემა, ყველა თავზე მის უნივერსალური კუდი არის. Snap back. მოკლედ, ეს არის ესეთი. ესე. ეხლა როგორ არის, იცი? ეს უნდა ორივე უნდა შეაგდოს აქ. ოღონდ ისე რომ არც ერთი არ ორივე უნდა აღმოჩნდეს ბოლოს ზევით. ანუ თამაშის პრინციპი რა არის, ესე იგი? ესე უყურეთ, აი ესე გავაჩერეთ თავები, ამათ რო არ იქანაოს და ორივე როგორღაც უნდა აღმოჩნდეს აი ამ მდგომარეობაში. ვინც პირველი გააკეთებს, ის იქნება, ნუ ის იქნება თუ იქნება. ხო. მზად ხართ? წავიდა, აბა. ნინი, წავიდა რამე რეპული მიეცის, ერთი შევარდა, მეორე დაგჭა. არა, ეგ არ არა, არა, შენ თვითონვე უნდა იჩალიჩო ყველაფერი. ვაუ, როგორ უშნევ გააკეთე. ამას მეორად აღარც ამოვიღებ. ეს უფროსი, უმცროსი არის. მინდა ვიშე ჩვენ შევეჯიბროთ? ხო, ეხლა ჩვენში გამარჯვებული, მერე ამათში გამარჯვებულ შეეჯიბროთ. ოკეი, კარგი. აი. წავიდა. შენ მოხვალ სახლში ჩემ. ისე ხო მაგარი ყურები მაქვს და ახლა რა ყურები მაქვს? ა? მზად ხარ? მოიცადე, არა. დავაპატარავებ. რომელი ჩაია? კაი სუნია, კაი ჩაია ქართული. აბა, ქამა. წავიდა? წავიდა. გამარიგეთ. რაღაცა, მოიცა. ცოტა გვერდულობ. აჰა, ეს იფლება? ახლა აქედან. 2 1. ახლა აქედან. აა წავიდა. მეორე. ჯაგერმა, ჯაგერი კიდია. აი, ეხლა მე და შენ ვარ. ეხლა თქვენ ორ. აა, ესე. გადიდე ისე. გავადიდე. ფინალია, ფინალია. ამ ყუთში კემპში არ გაგვიმართლა მე და შენ ჯერ რო დავიჩაგრე. აბა, მზად ხარ? მოიცა, მოიცა, მოიცა. ეს ძლიერია ძალიან. დავაი, 3 4, წავიდა. ჰოპ. დავაი, მიდი. პირველი იყო, პირველი იყო. მე ვყოფი პირველი იყო თუ არა? ორივე. ორივე ერთდროულად გადათამაშდა. ხო? ნიჩია. ნიჩია გადათამაშდა. მიდი. ეხლა რა კეთე, იცი რომ შემოიბრუნეთ გოლები და ისე კეთე. აი მაგრამ წავიდა. ჰოპ. აა, გამარჯობა, გამარჯობა. Yo bro. ჩვენ წაგებულები ვართ, მაგრამ აი. ჩვენთან ნიჩია დამთავრდა ყველა ვარიანტში. რატო დამთავრდა? მეც ორივე შევაგდე. მე რა, შენზე ადრე შეაგდე. აი, რაღაც წეღან მე უფრო ადრე შევაგდე. მაშინ თავიდან კიდე. არა, აღარ გინდათ, აღარ გინდათ. თავიდან და ახლა მთელი დღე ვითამაშებთ ჩაის. გადავ გამარჯვებული. მე რამდენი თაგე? 3 4. მიდი. ნუ დაამუხა, მაგრამ აა დაგასწრო, მაინც დაგასწრო. რაირად? შენი ჰაერში იყო. მოკლედ, თავზე აქვს, მთავარია თავზე აქვს. კარგი, მოიხსენე ორივე გამარჯვებულები. ხო, რა, ეგ ორივე. მაგას ვამბობ. რა. აა ეს მაგარი. მეგობრებო, მე რაღაც მინდა თამაში შემოგთავაზოთ მეორე, მაგრამ სანამ მეორე თამაში შემოგთავაზებდეთ, მანამდე ჯეროს მინდა რამდენიმე შეკითხვა დაუსვა. რა ხდება, საერთოდ რამდენი წელია, რაც რეპავ, ესე რო ვთქვათ რა, რაც რეპით ხარ დაკავებული. მე მახსოვს, მე ჩემი ბავშვობიდან მახსოვს, რომ შენ ესე იგი, ხო, ძველი ესე იგი ჰიპ-ჰოპერი ხარ და ქუთაისიდან სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ეგრეა. რატო საბედნიეროდ? პრინციპში თიძე გვაქვს ჩამოსაცვლელი ისეთი ადამიანები, რომლებიც პროფები არიან. ეგ ეხა დედაჩემს და მამაჩემს რო კითხო შენ? არა, მე ვამბობ, აი მართლა როგორც მსმენელი ვამბობ და არაერთ ადამიანს პროფესიონალს უთქვავს, რომ სუპერ მენია თავის საქმეში პროფი არისო და ეს რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები. შენი მიმართულებით მოყევი სად დაიწყე როგორ ეხა არ კი არ მინდა რომ ეხა 100-იანის გადაცემა იყოს მაგრამ ნუ ქუთაი რა თქმა უნდა ქუთაისში იმიტომ რომ ქუთაისელი ვარ და იქ ამ ყველაფერს ნუ თავიდან მოსმენით დავიწყე იმიტომ რომ არც ვიცოდი რა მიმდინარეობა იყო ნუ დროთა განმავლობაში გავარკვიე. წერას რაც შეეხება ცოტა მოგვიანებით მოსმენის მერე. ნუ მერე ყველაფერი მომიწია მოსკოვში წასვლა და იქ უფრო ღრმად გავიცანი და რო დავბრუნდი საქართველოში, ნუ მეგობარმა მითხრა არიან ესეთი ჯგუფი ძებნილებიო რა, უკვე იწყებდნენ რაღაცეებს რა, ნუ გრძა, ღრმა ეგ 90-იანებია რა. მახსოვს. ხო და არა, შენ სხვა ის პერიოდი გახსოვს უკვე რო ტელევიზორში და ამბებში და გაგებებში. ტელევიზორამდე ძალიან ისე იყო. მანამდე ხო იყო underground რაღაც ალბათ ცალკე კლუბებში. ხო და ნუ ნელ-ნელა ფორმირება მოხდა იმ კუთხით და იმ სიტუაციიდან გამომდინარე, რაც მაშინ ინფორმაცია ქონდა. ნუ ეხა ამ გადმოსახედიდან მაშინდელი პროდუქცია ეხაც არ ვწყვეტ ვარსკვლავებს, მაგრამ ნუ რაღაც პონტში ძალიან ჩემთვის სირცხვილია ის რაც მაშინ კეთდებოდა. რეპში ხო არის კომერცია? კი, რეპშიც კომერცია არის კი არა, ეხლა არის თუ არის. ხო და იმ დროს იყო თქო, აი ესე ესე რო ვთქვათ, მაშინ გრეხი იყო. გრეხი იყო, ხო, ცოდვა იყო რა. შავი უნდა გცმოდა, თუ შავი არ გეცოდა დავდიოდით 70 კაპიშონით და 23 ბენდენით და 7 ზომით დიდი ფეხსაცმელებით და ხო გვიკვირდა რატო არ ვევასებოდით ხალხს. ხო და ამას წინ მე და ჩემი ყოფილი ჯგუფის ძმაკაცი და წევრი მოვდიოდით და ნუ ტიპი მიდის ჩვენ წინ, აცვია ძალიან დიდი შარვალი, აცვია დიდი მაიკა და ყველა ციფრი აწერია Z და ნუ ვეკითხები რა, მეთქი ასე გაივლი? ხო და არაო რა, მასტის რა. მასტი. ვერაო, აი იმას ჩემზე უარესად იმას ჩემზე უარესად აცვია დღემდე, მაგრამ ნუ ხო და მივხვდი რომ რატო არ ვევასებოდით ხალხს რა. არა რა, ხო რა არის, იცი რომ მე მაინტერესებს აი შენ რა რჩევას მიცემდი ამ გადმოსახედიდან, ახლანდელი გადმოსახედიდან იმ ახალგაზრდებს, რომლებიც აი ახლა დაინტერესდნენ ამ მიმდინარეობით თუ ცხოვრების წესით თუ რაღაცა. არის ჩაცმულობაზე აქ ან რაღაცა მაინდამაინც ქუჩაში უნდა იყო, არ შეიძლება ეს აღიქვა როგორც მუსიკა, როგორც ხელოვნებას ისე მიუდგე და გევასებოდეს წერო და შენი ლექსი თქვა და რაღაცა ამბავი. ვისთვისაც ცხოვრების წესია და ცხოვრების მდგომარეობაა რეპი, ნუ იქეთ ამერიკაში ეგრეა, რომ ცხოვრების ხო, არა, მისთვის ანუ ის ცხოვრობს ისე როგორც რეპერი ცხოვრობს, ანუ ყიდის ნარკოტიკს. ვერ იქნება რეპერი, ხო? არა, რატო, როგორ ვერ იქნება, კაცო, ვისაც წერა შეუძლია ამ ნაწერის ემოციურად ზუსტად ისე მიტანა შეუძლია მსმენელამდე, როგორც დაწერა და რა ემოციაც ჩადო. დღეს გლობალიზაცია რა, არა აქვს მნიშვნელობა, რეპერები მღერიან, მომღერლები რეპავენ და ნუ ამ რეალობაში ეგრე გვაქვს რა. აღარაა ის 7 ავტომატი. ან მაგის თქმა მინდოდა რომ არა აქვს მნიშვნელობა, ხო? ჩაცმულობა. თუ შენ ამ ყველაფერს კარგად აკეთებ, არა აქვს მნიშვნელობა საიდან მოდიხარ და რამდენი მანქანა ყავს მოპარული და ფაქოც რეპავდა ერთი პერიოდი მე მსცელობა მქონდა ოთახში ჩემთვის რაღაცა, ნუ თქვენზე ხო საუბარი აღარ მაქვს და ესეთი ის მაქვს ნოდარ დუმბაძეს ლექსები მაქვს ესე იგი მომზადებული თქვენთვის, სადაც მინდა რომ რამე ბიტი ავიღოთ, ნინის ვთხოვოთ რამე ბიტი ჩაგვირთავს და ნოდარ დუმბაძის ლექსებზე ვნახოთ ბიჭები როგორ გაურეპავთ, აბა. ხო, აბა ნახე რა. შესავალს ხო, ყველას ყველა მაგარი ლექსი არის, სულს მოდის უხდი და ამ ტუტუცური დამოკიდებულებისადმი ლექსები, ანუ რომელიც უნდა გაეკეთებინა, მე არ მახსოვდა ეს და ძალიან მაგარი ლექსები. გაგახსენდა ბავშვობა, ხო? ძალიან მაგარი ლექსები არის, ვისაც არ გყავთ ჯერ გადაკითხული. ეხლა ნახავთ გარეპულს, აი ძალიან გემრიელი ნუ ძალიან ბევრს ესე იგი ძალიან ბევრს ბავშვობა გახსენდება და იცი რა მინდა რომ კითხოთ, გთხოვოთ კიდე თქვენ მომენტებში როცა იქნება, უნდა დავეხმარო ჰე ჰო ამას გეტყვით როგორ ეს ველი რეპერია და მაგ პონტში რა იცის რა. ოკეი, ფეხზე წამოდგეთ და მოდი ესე. ჰე Yeah, yeah. Oh, hey, hey. ვიტი ჩემზე დიდი მოცურავე ვინ არის, ვის ამშვენებს ულვაში, გამეჯიბროს სულაში, ზურგზე ლურჯი ზოლი დამდებს ჩემპიონის კანდია, იხვდა მოდგმა ვასახელე მეძახიან კვატიას, დადეძლების ამალით, იქვე გაჩნდა მამალი, უკან არ დაიხია, ტანზე შემოიხია, მაგ დაფეხვილ ტრაბახას, მივალ ყელში ვეცემი და ახალე დედლებო, თქვენი ლაყე კვერცხები, ისე მაგრად გავცურო, ისე მაგრად ვიყილო, მაგას თუ არ ვაჯობო, დე გამიხმეს ბიბილო, გადაეშვა მორევში, საყივილით გახია და იმ დღიდან მამალი კედლებს არ უნახია. Yeah, yeah. Hey, oh, hey, yeah, yeah. ნეტავსად ხარ შენზე მნაში მოვირბინე ეზო. წამო ჩვენთან სახლობანა ვითამაშოთ დღესო. რა კარგია ჯგუფთან ცემას ვეღარ გამიბედავ. შენ იქნები ჩემი შვილი მე ვიქნები დედა. მე ბაზარში გავიქცევი ხალხს ნუ ახლებ ამას. არაფერი დააშავო დაუჯერებ ამას. მაინც ჩხუბობ მაინც მირტყამ ასე იცი მუდამ. არ წვენია უსირცხვილო დედა ცემა უნდა. Yeah. Hey, oh, hey, oh, ah. მე ბაღი მეგონა ყვავილებით და პეპლებით და კიდე გამხვდა მაგი და წიგნი და მასწავლებელი ვაშლის მაფა და სტაბილო კატლეტები და სუპები. ამ ბაღში უთუოდ დავიღუპები, არ მინდა თქვენი საწოლი, არც ეს პაპუკი ბალიში, ამ ნამდვილ ბაღში წავიდეთ თან არა სახლში გავიშვით. Yeah, yeah, hey, ქეთინო, yeah. დედიკომ და მამიკომ დამიტოვეს ქეთინო, ასე მითხრეს მიხედე, არაფერი ეტკინოს, არაფერი გატეხოს, არ დაკუწოს კაბები, არ მოხატოს კედლები, არ აბურდოს ძაფები, დაუმალე ნემსები, დაუმალე ღილები, მაგრა ტელიც დამალე, არ დაიჭრას ჩხილები, არ გააღოს კარადა, არ დაღიოს წიგნები, ფანჯარა თუ გატეხა, დამნაშავე იქნები, მიუშვა ღუმელთან, არ აღუვა ბანანა, არ დახაზოს პაკეტი, დაუმალე მანქანა, არ ჩაუშვა ეზოში, სურდო არავინ დამართოს, დაუმალე. პანკები, ხელში დანა არადო, როცა გავალ გარები, გადაკეტე რაზები, განჯინაში ჩაკეტე, ჭიქები და ვაზები, მეტი რა დაგიბაროთ, თვით მიხვდები დანარჩენს, ხო ასანთი არანდო, თორე ხანძარს გააშენს, ხო და ასე თუ გინდათ, დედიკო და მამიკო, არაფერი შეემთხვეს, ჩემ პატარა დაიკოს. დაიკოს. ბებო მიმდენი მაშინ ამავა და შეგჭამს გუაო. მე მგონი თვითონ შეშინდა და წნევამ გააბრუაო. თუ გეშინია ბებიკო, მას ვაკას ჭკუასა და შენი შეშინებისთვის მე თვითონ შევჭამ ბუასა. წავიდა, წავიდა. აბა არ ჩერდები, ტაში, წავიდა. ნეტოს აფხარ შენთებნაში მოვირბინე ეზო. წამო ჩემთან სახლობანა ვითამაშოთ რეზო. რა კარგია ჯგუფ და თემას ვეღარ გამიბედავ. შენ იქნები ჩემი შვილი, მე ვიქნები დედა. მე ვიქნები დედა, მე ვიქნები დედა. მე ვიქნები, მე ვიქნები, მე ვიქნები დედა. მე ბაზარში გავიქეცი, ხელს ვახლებ ამას. არაფერი დააშაო, დაუჯერე მამას. მაინც ჯღუპობ, მაინც მირტყამ ასე არა დადა. ტირე გირე ვალაპელე, მაგრამ მენა ვიცი. ვარა და ბიჭო ვარა და უკვე აღარ ვარ ავა და დედიკო მზალი ჩემას ვაწამლების მთელი კარა და კენჭივით ბიჭი ვიზრდები ბაბუას გასახარა და ანზორი მქვია სახელად და გვარა და. იო, იო, იო. ლალი ლალი ჩემო ლალი. რაო ჩემო მანანა. ეს თუ ჯინა დედა შენმა ჩემთან გამოგატანა? რას აბრძანებ ქალბატონო, არ გათხოვებ არასდროს, გინდა ისე გააცივო, ისე სურდო დამართო? რადგან ასე მეუბნები, რადგან ასე მაჯავრებ, დამიბრუნე ჩემი ვაშლი გუშინ მე რომ გაჭამე. არაფერიც არაფერიც, არაფერსაც არ მოგცემ იმ ვაშლისთვის აღარ გახსოვს ლოყაზე რომ გაკოცე? მე რომ წიგნი მოგიტანე, კარგი წასაკითხავი. მერე მე რომ მოგარჩინე, ექიმი რომ ვიყავი. ხო, ხო, დიდი საქმე სულ არ იცი თამაში. გახსოვს მე რომ მოგეხმარე კანფეტების ჭამაში. მერე მე რომ შენ თოჯინას გავუკეთე ნემსები. მერე მე რომ გაგიკითხე გიგრძელი ლექსები. როგორც ხედავ ქალბატონო უმადური ბრძანდები და გავიზრდა გუშინ წინ რომ გამომართვი ბაფთები. არც თოჯინა მინდა შენი, აღარც შენი ვალები. ბუტე ბუტე გაგეკუტე აღარ გეთამაშები. გეზიჯას! მაშ ასე, ბინა ნომერი 18 ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებათ მომავალ შეხვედრამდე..